Brüsselში ვიზიტის დასრულების შემდეგ საქართველოს პრეზიდენტი სამუშაო ვიზიტით ამერიკაში გაემგზავრა. გიორგი მარგველაშვილი ამერიკელ სენატორებსა და კონგრესმენებს შეხვდება, მათ შორის ამერიკის პარლამენტის სპიკერთან პოლ რაიანს, ამერიკის წარმომადგენელთა პალატის დემოკრატების კონგრესმენებს. პრეზიდენტი მონაწილეობას მიიღებს კონგრესში გამართულ კონფერენციაში ამერიკა საქართველოს პარტნიორობა, რომელიც ატლანტიკური საბჭოს მხარდაჭერით იმართება. მარგველაშვილი ასევე საჯარო ლექციას წაიკითხავს ჯორჯთაუნის უნივერსიტეტში და სამუშაო სადილზე შეხვდება ატლანტიკურ საბჭოს ინდიაის და აირაის ხელმძღვანელობას. მონაწილეობას მიიღებს ასევე ჰადსონის ინსტიტუტში მრგვალი მაგიდის ფორმატში გამართულ დისკუსიაში. ვაშინგტონში გიორგი მარგველაშვილი ამერიკაში საქართველოს სათვისტომოს წარმოადგენლებსაც შეხვდება. კაპიტოლიუმში კი საქართველოს პრეზიდენტის პატივსაცემად მიღება გაიმართება.